მოგესალმებით, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფებიან ჩვენი მეგობრები, ყველასთვის ნაცნობი ადამიანები, წერალი, პუბლიცისტი, ფუტურისტი ირაკლი კაკაბაძე და ყველაზე კაი ხასიათის, ხერული ხასიათის პოეტი რატია მოღლობელი. ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ ამ წლების განმავლობაში, სასიხარულოდ, საბედნიეროდ მოხდა ამ ქვეყანაში რაღაცა. მენტალური ძვრა, ღირსეულის აქციელი, მე გულისხმობ ხალხს, ქართულ ხალხს. თუმცა, რა თქმა უნდა, ყველაფერი წინარი, ძალიან ბევრი რამე არის ინსტიტუციონალურად ასაშენებელი, ეს ყველაფერი გასაკეთებელია. ეს არის პროცესი, არაფერი ისეთი არ დამთავრებულა, იმიტომ რომ დემოკრატიის შენებლობა არ არის შედეგი, ეს არის ყოველდღიური პროცესი და მოდით ვისაუბროთ ამაზე, რა იყო მიზეზი, რატო მოხდით აი 2003 წლის შემდეგ ამ მდგომარეობაში, რისი მოლოდინი ქონდა, რა არ შედგა, რა ღირებულებებს და ფასეულობების ცვალებადობას კვირდებოდნენ და რატო აღმოჩნდნენ აბსოლუტურად სხვაგან. ირაკლი, შენ ეს ბოლო წლები იძულებით აღმოჩნდი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ცოტა შორიდან უყურებდი პირველი წლები ამ ყველაფერს. რა მოხდა აი ამ 9 წლის განმავლობაში და რა იყო მიზეზები და შენ დამოკიდებულება ამ ყველაფერთან? აი ეს დისკურსი, ეს პათოლოგიურ კარიერისტული დისკურსი, რომელიც შემოვიდა ჩვენ ქვეყანაში. აი ამაზე დიდი უბედურება ხალხისთვის და კულტურისთვის, როგორც არის შუშის თვალებიანი კომივოიაჟერები, კარიერისტები, რომელიც შენ გახურდავებს და ფიქრობს, აი როგორ შეიძლება გამოვიყენო ადამიანი, როგორ შეიძლება ამისგან გამოვადნო ჩემთვის კარგი და როგორ შეიძლება, როგორ უნდა ვიყოთ ყველანი ეგოისტები რეალურად. აი ეს სააკაშოს აი ეს წარმატების ძახილი რომ დაიწყო, მე მაშინ დავჯექი და დავწერე კანდიდატი ჯოყოლა 2004 წელს დავწერე სპეციალურად. იმდენად მეტკინა ეს ამბავი და ფიქრობ ხა ყველანი აღთოვანებულები ვიყავით არა და მეც არ მინდოდა დამეჯერებინა რომ ეს რაღაცა ტიპის ანტიადამიანური ღირებულება უცებ შემოვიდოდა. იცი თან მე გამოცდილება მქონდა დასავლეთშიც მყავდა ეგეთი ხალხი ნანახი ბევრი. ცხადია რომ დღევანდელ ნეოლიბერალურ მსოფლიოში ან შუშის თვალებიანები ძალიან დიდ ადგილს იჭერენ. ჟან ფრანსუა ლიოტარდის თავის ციკში 79 წელს დაწერა ციგნი რა. ამბობს ესეთ რამეს, რომ პოსტმოდერნის ხანაში შემოვიდა ახალი ტიპის ტერორიზმი. ეს არის ტერორი ტექნოკრატების, ტექნოკრატიული აზროვნების, რომელიც ყველა ადამიანს, რომელიც დოგმაში ვერ ჩაჯდება და რომელიც ხელოვანივით მოიქცევა, ანუ გააკეთებს იმას, რასაც არ მოელიან მისგან იმ მომენტში და შეიძლება აურიოს ეს პათოლოგიური დისკურსი, პრიორიტეტები და ასე შემდეგ, კარიერისტული დისკურსი, ბიზნეს დისკურსი. იმას ყველაფერს მარგინალიზებას უკეთებს და როგორ კლავენო, იცი თუ. აი ჩვენ ტელევიზიაში ბევრი პერსონაჟია ესეთი კარიერისტი, რომელიც მათი მოკლის მეთოდოლოგია არის არა ტყვია, არამედ ერთი ჩაცინებაო. მათ აქვს ესეთი ისო, რომ ჩაიცინებს. ისო ეს არ არის ჩვენ შუშის თვალებში მოსაყვანი. ჩომსკი ძალიან კარგად იძახის სიამაზე, რომ დღევანდელ მსოფლიოში მსოფლიოს 80-90% სრულიად მარგინალიზებულია. აი ეს კარიერისტების, ტექნოკრატების ჯგუფი დგას რაღაც სათავეში თავისი პრიორიტეტებით და ამ ხალხს ხოცავს, ოღონდ თუ დაჭირდება ჯარით, მაგრამ მანამდე აი ამ იარაღით. ესეთი ღიმილია ძალიან მარტივი, რომელიც უკვე ნიშნავს, რომ ეს მოსაკლავია. და ლოტარდის ხოცვა ძალიან ესეთი სერიოზული ფილოსოფოსია, მაგაგებით რომ ამბობს, რომ არანაირი შეთქმულების თეორია მაგ არ არის. აქ არის ძალიან მარტივი მექანიზმი, რომ არის აი ეს საშუალოების ენა, სალიერების ენა, რომელიც ვერ იტანს ნიჭიერ სიგიჟეს. მას უნდა რომ მოკლას მოცარტი, ცხადი. რა არის აი მიზეზი ამ ხალხს რა უნდათ? ფროიდიპოსის კომპლექსზე ზახი მე მაგას. თანამედროვე დასავლურ ცივილიზაციაში გამოკვეთილია ის, რომ განსაკუთრებით ამას ხელი შეუწყო ფროიდის ბოლო ხანებმა. სხვათა შორის იუნგი რო დაუპირისპირდა ფროიდს, ფროიდმა ეს ბრძოლა 100-0 წააგო. მაგრამ ჩვენთან დღეს ფროიდიპოსები, ასე ვთქვათ, ეს მატერიალისტი, მატერიალიზმის მხარდაგებლები ამას არ აღიარებენ და ამბობენ, რომ ყველა ადამიანი არის საკუთარ დედასთან
ცხოვრების მსურველი. მაშა სადამე მთლიანად მატერიალისტი, ჩვენ ვართ ინსტინქტების მონები, სიმდიდრე და მატერიალიზმი ინსტინქტების მონობაა. ეს არის ყველაზე დიდი მონობა. აი ეს ბურჟუა დისკურსი, რომელიც არის მხოლოდ მე და მე შენ გიყიდი, გაყიდი და ყველაფერი ჩემთვის. რადგანაც ყველასთვის აპრიორში მისაღები რომ უნდა იყოს. ეს არის დამღუპველი ჩვენ საზოგადოებისთვის. ჩვენ ეს თუ მივიღებთ, ჩვენ აღარ ვიქნებით საზოგადოება. რატი, ესე იგი რა მოხდა? ჩვენ თავიდან 2003 წელს მივიდოდ ისე რომ ეს გავიაროთ უცხო ექსკურსი. რა ვიგზენით? ყალბი გარემოს აშენების სუნი ვიგზენით ზაფრი. რომელიც შოუვალი იყო ყველაფერს მიმართ. იმის გამო რომ ალბათ სახელმწიფოებრიობის ხელმწიფოებრიობის თან გამომდინარე გამოცდილების აკლები ისტორია გამოცდილებითი ისტორია ქონდა ნაკლები, ხო? ნდობა, იმპულსები, ინსტინქტები, სიყვარულები უფრო მეტი იყო, ვიდრე რაციონალური განსჯებულებრივი. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ამით სულიად ბოროტად ისარგებლეს. სულიად ბოროტად ისარგებლეს ამ სიყვარულით, ხო? შეიძლება რომ სიყვარულით აისარგებლო ბოროტად. და ეს მოლოდინები და სიყვარული ძალიან დიდი იყო იმის გამო, რომ ჩვენ ჰქონდა ამბიცია ყოფილიყავით ახალგაზრდა დემოკრატი. ახალგაზრდა თავისუფალი გარემო. კავკასიაში, ხო, ჩვენ ვამბობთ, რომ ვიღაცას დიასპორა აქვს, ეს ძველი ქართული დისკურსია, ხო? ვიღაცას დიასპორა, ვიღაცას ნავთობი აქვს. ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს გარდა დემოკრატიისა, გარდა თავისუფლებისა, გარდა განვითარებისა, ხო? და ჩვენი ამბიცია, მე მახსოვს პირადად ჩემი შემილია გითხრათ, რომ აი მე ვფიქრობ, რომ არისო მადამაინც პოეტური, ეხლაც შეიძლება იგივე გაჩნდეს, რომ თბილისი უნდა იყოს საუნივერსიტეტო ქალაქი, კავკასიის მასშტაბით, რეგიონის მასშტაბით, კულტურის დედაქალაქი, სადაც რეგიონის მასშტაბით აქ უნდა ხორციელდებოდეს კულტურული პროექტები, სამეცნიერო, საუნივერსიტეტო, სახელოვნებო შემოქმედებითი და ამა ეს ბუნებრივია, ეს ხა თავისუფალი სასამართლოსა და არჩევნების გაყალბების შემთხვევაში ვერ ფესტივალს გააკეთე ბაგდადის ვერაფერს, ხო? თუ ფაშინელება ხდება გარემო რეგიონში და თვითონ ქვეყანაში. და მალე დაიწყო ამ იმედების გაცრუება, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მივხვდით, რომ სხვადასხვა ენაზე ვსაუბრობთ. ესე იგი, აღმოსავლური, სრულიად აღმოსავლური ძალაუფლების თქმობა და ძალაუფლების, ვთქვათ, საკუთარ თავზე მორგება იქნა შეფუთული დასავლურ ლექსიკაში. ანუ მეტყველება იყო ლიბერალური დასავლური, მოდი ასე ვთქვათ, და ინსტინქტი იყო უკიდურესად აღმოსავლური. ანუ ფლობისა და ქონის. ანუ თუნდაც ის რაციონალური ინსტინქტი, რომ მე შეიძლება ყველაფერი არ მქონდეს და ვიღაცას გავუყო დემოკრატია, ძალაუფლება, მედია, სასამართლოს, ყველაფერი მე არ მქონდეს. ეს არისო, ასე ვთქვათ, დასავლური რაციონალიზმის მომხმარებული ინსტინქტი. ხო, ეს იყო ძალიან აღმოსავლური. ოღონდ ეს ყველაფერი იყო შეფუთული თანამედროვე დემოკრატიის ენითა და ლექსიკით. და ყველა სამწუხარო რა იყო, იცით? აი მე ყველაზე მეტად რაც მწყინს, ალბათ ეს იყო, როდესაც ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენელი თავი, ტოპ მენეჯმენტი, როდესაც ჩვენ ქვეყანაზე საუბრობდა. საუბრობდა ყველაზე კრინობით და მართლაცაცხენებით. ისინი საკუთარ ძალაუფლების ლეგიტიმაციას ეწეოდნენ იმით, რომ ჩვენ ვართ ბნელი ხალხი. ჩვენ არაფრის უფლება არ გვაქვს. და ისინი არიან ერთადერთი ძალა, რომელიც აქ დასავლეთთან გააბავს ხიდს. რომ არა ისინი ჩვენი მართვა საერთოდ შეუძლებელი. ეს მან ძალიან მალე გამოჩნდა. და ეს დაიწყო პირველი მაჩვენებელი იყო, მე მახსოვს ყველაზე მძიმე, ეს იყო, როდესაც მაშინდელ ტელეკომპანია Iberia-ს თუ არ ვთქვი, შეუტიეს. ია ისტორიის იყო. მე მახსოვს რომ ხო, და საშინელება იყო. იმიტომ რომ სწორედ ის, ვისთანაც ღირებულებითი კავშირი არ აქვს, ხო? სწორედ ის ადამიანი, რომელიც შეიძლება სულ სხვანაირად ფიქრობს, რომელსაც ეწინააღმდეგები, მას ექცევიან რა ადამიანოთ, მის უფლებებს ვლახავენ. აი მაშინ უნდა ამოიღო ხმა მეგრე მეგონია, მაგრამ ძალიან ცოტანი ვიყავ. ძალიან ცოტანი ვიყავ, მაგრამ ეს რიცხვი ადამიანების, რომელსაც სამართლიანობის განცდა ჰქონდა, გაიზარდა და იქცა მთელ საქართველოს. ეხლა რაც ვთქვათ, იყო აი შევარნაძის მართლობის ბოლო წლებს გულისხმობ რა, განსაკუთრებით აი ბოლო ხანებში, ნუ აშკარა იყო სტაგნაცია. აშკარა იყო, ეს ასე, არაფერი არ, ნუ ფოთოლი არ იძროდა რა.
არსაც საერთოდ არც პოლიტიკაში, არც სახელმწიფოსგან. Ну, ეს იყო ძალიან თვალსაჩინო. ხალხმა, ნაწილმა ხალხსაც ჩავთვალეთ, რომ ცვლილებაში თვითონ ცვლილებაში რაღაცა პროგრესის ცვლილება არის პროგრესის მარცვალის მატარებელი. ეს ცვლილება მოიტანს ახალ ენერგიას, ახალ სურვილებს გააჩენს, ახალ ინიციატივებს. აღმოჩნდა ერთი ძალიან ძალიან ჩაულებრივად მინდა რომ ვთქვა. საერთოდ თავი ცხელონება მე პირადად მე მგონი არ არის ახლა ეს მარტო ჩემი აზრი, მაგრამ თანაგრძნობიდან არის ნასაზრდოები, ხო? და უცბად მოხდა ის, რომ აღმოჩნდა ხალხი ხელისუფლებაში, ვისაც არანაირი თანაგრძნობა არ ქონა ადამიანების მიმართ. ბუნებრივია, ხო, ვინც გულწრფელად იყო ამ სამყაროში და ამ წიაღში, მთელი თავისი შთაგონებით იყო და წრფელობით იყო, ის ხალხი აღშფოთდა. როგორ შეიძლება, რომ შენი მშობელი ხალხი გეგონოს გოიმი, გეგონოს ბნელი და გეგონოს ყველაფრის ღირსი, ყველაფერი უკადრესის ღირსი, რომელსაც შეიძლება ყველაფერი აკადრო და რები აკადრეს ამ ხალხს, ნუ ბოლოს ნახეთ ხო ეს შემზარავი რაღაც საგანგაშო დანაშაულებრი რა დავარქვა რაღაც არა ხეცობა არა ადამიანობა. აი აქამდე მივიდნენ რითი, რომ ადამიანები არავინ არ არიან. აი ამ ლოგიკით მანამდე მოიტყო ეს ეთქობა, რომ ჩვენ ვართ დასავლური ორიენტაციის. ხა ჩვენ ვსაუბრობთ დასავლეთზე, აღმოსავლეთზე, მაგრამ ადამიანს ყველგან ადამიანად თვლიან, დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც. ერთადერთი ქვეყანა აღმოჩნდა დღეს 21 საუკუნის დასაწყისში საქართველოს, სადაც ადამიანს არაფერი ფასი არ ახონა მის სიცოცხლეს. ანუ ესე იგი ეს მოწოდებულია უნდა დავჩაგროთ და ამაში ისეთ გემოს ატანდნენ და აი ეს აგვაშფოთებდა ყოველთვის რა, ანუ ისეთი სიტკბოთი თუ დაგრა, ვიცი, აი დაგემოვნებით თუ აი რა სიტყვა ვიხმარო, არ ვიცი, აი გემოს ატანდნენ რა ადამიანების გაუბედურებაში, ადამიანების მოსპობაში. ეს ყოველ მეორე ადამიანის ღირსებას როდისცემს ადამიანი პატივს, როცა თვითონაც გააქვს ეს ღირსება. და აი ეს განცდა, რომ შენ თუ გაქვს, მე ეს მაღიზიანებს და ამიტომ უნდა აკყარო ეს ღირსება. აი ამით შეითქვა ეს ნაწილი. მე ვფიქრობ, კულტურის ისტორია საერთოდ აი ძალიან პრიმიტიულად როცა შეიძლება იყოს თავშეკავების ისტორია. აი სწორედ პირველყოფილი ინსტინქტების განთავშეკავების და მერე იწყება ხო რაღაც ცივილიზაციის საფეხურები, ის ღირებულებათა სისტემა, რას ემსახურები და რატო იკავებ იმ პირველყოფილ ინსტინქტებზე თავს, მაგრამ აქ წავიდა ტენდენცია სახელისუფლება სწორედ პირველყოფილ ინსტინქტების გამოთავისუფლების. აი საწინააღმდეგოდ იმ ჩვენი კულტურული ისტორიისა, კულტურის ისტორიისა, რაც ესე რუდუნებით და ესე პატიოსნად შექმნა ამ ჩვენმა წინაპარმა და ჩვენთვის საოცრად ძვირფასია. როგორ შეიძლება ძვირფასი არ იყოს შენი ქვეყნის კულტურის ისტორია, როგორც ასევე სხვა ქვეყნების კულტურის ისტორია. თუ მე ვინმე შემეკითხება, ვინა ვარ მე, მე ერთი რამე შემიძლია უპასუხო, მე ვარ ჩემი მეხსიერება. და თუ ახლა მეხსიერების გარეშე აპირებ ჩემ ცხოვრებას და ეს ნიშნავს, რომ ახალი ქართველი ესეთი უნდა იყოს ადამიანი, ქართველი თავის მეხსიერების გარეშე. მივიღებთ აი იმათ, აი კადრებში, ვინც ჯალათობას ეწეოდა. მე მოხარული ვარ ერთი რამის, რომ ჩვენ ვისაც მიგვაჩნდა და განცდილი გვაქვს ჩვენი ქვეყანა და უბრალოდ რა ვთქვა, გვიყვარს რა ჩვენი სამშობლო, ჩვენი ხალხი და წარმოდგენა გვაქვს მაღალი ჩვენ ხალხზე. გამართლდა ჩვენი აზრი, მათ რომელთაც არ ახქონდათ არანაირი წარმოდგენა საკუთარ ხალხზე და აღიქვამდნენ როგორც რაღაცა დასახლებულ პუნქტს და არა სამშობლოს, აღმოჩნდა რომ ეს დასახლებული პუნქტი კი არ აღმოჩნდა, ეს აღმოჩნდა ხალხი. ქართველი ხალხი და ეს ხალხი შედგება ადამიანებისაგან, სულიერად ამაღლებული და ძალიან თავისი აღმაფრენებით და მიზნებით და სტრაფებით და რომელიც მანქანა არის. სიკეთით სავსე ადამიანებისაგან აღმოჩნდა დასახლებული ხალხი. ვერ დაგეგმავ შენ დათომაღრაძეს. ვერ დაგეგმავ შენ ნიკუშა შენგელაიას. და ვერ დაგეგმავ ქართველი ხალხის უმრავლესობას. აი ხალხმა გამოვიდა და ვერ დაგეგმეს. ვერ დააპროგრამეს და ეს იყო დიდი გამარჯვება ამ ადამიანების აჯანყება, სულიერი აჯანყება. ჩემთვის ეგ იყო ბედნიერო თავი. არა, დაბრუნდა რაღაცა იმედი გარემო. ხალხი იღიმება ქუჩაში, შეიგზნეს თავის სამყაროში, რომ თვითონ არსებობენ და ვერავინ უხეშად ვერ ჩაერევა მათ პირად საკითხებში, პირად თავის სიმცეში.
ეს უკვე საზოგადოებაში კუჩაში ჩემთვის ტრიალებს, ადამიანებმა დაინახეს ერთმანეთს, უღიმიან ერთმანეთს, კარებს უღებენ ერთმანეთს. ეს სულ რამოდენიმე დღეში მოხდა ეს, იმიტომ რომ საფუძველი ადამიანის არსებობის ბედნიერების უფრო ეს არის, ხო? არა ის, რაზეც ვლაპარაკობდი. იქა ქურდები კი არ დაბრუნდნენ, ღიმილი დაბრუნდა საქართველოში რა, ერთმანეთის კეთილგანწყობა. უცბად გამონათდა რა. გამომეწყველებმა გამოანათეს ქვეყანაში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ადამიანზე პირადად გადაიარა შეეხეთ მის სიცოცხლის უფლებას, დაანგრიეს ოჯახები, აწამეს ხალხი, წაართვეს საკუთრება, ყველაფერი, ესე დიდი ტრაგედია კონკრეტულად იმ ადამიანისთვის. რომ ზოგადად ლაპარაკობთ ამ სისტემამ, მაინც დაასახიჩრა კონკრეტული ადამიანები, რომელთაც აბსოლუტური უფლება აქვთ, რომ თავის გამოძახილი თქვან, დღეს ეს ესე არ არის. არის მოსაზრება, ჩვენ ახლა საუბრობთ, მე საით მიყავს, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ აქ უნდა დავნერგოთ, უნდა ეს ერთხელ მოხდა, როგორც მოხდა არჩევნები ცვლილება ხელისუფლების, ისეთივე სამართლებრივი სივრცის, სამართლებრივ ჩარჩოში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, გულისხმობ სერიოზულ წყნარ დინჩ თავისუფალ სასამართლოს და ამის ყველაფრის გაცემას. არა ადამიანებს ჭირდება არაშურისძიების მომენტია ეს. ამით ეს უნდა იყოს მაგალითი, რა არ შეიძლება მოხდეს სახელმწიფოში ნებისმიერი ხელისუფლების მომავალში ყოფნის დროს. რომ არის აუცილებელი, ასე ვთქვათ, სამართლებრივ სივრცეში იქნეს გამოძიებული ნებისმიერი ამბავი. ის ძალადობები რაც მოხდა ერთი. იმიტომ რომ ადამიანის უფლებები გახდეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ამის გამო არის ეს პრეცედენტი უნდა იყოს, რომ ადამიანი არის მთავარი და არა ხელისუფლების წარმომადგენელი. მეორე ის, რომ მომავალ ჩინოვნიკებისთვის გახდეს მაგალითი იმისა, თუ რა შეიძლება დაემართოს მოხელეს, ვინც ხელყოფს ადამიანის უფლებას, თავისუფლებას, სიცოცხლის უფლებას, ღირსებას და მის კონსტიტუციურ უფლებას. მომავლისთვისაც აუცილებელი, არანაირი შურისძიება, არანაირი რევანში, სამართლებრივ სივრცეში უნდა მოხდეს თითოეული პროცესის გამჭვირვალე წარმართვა სასამართლოს მიერ, თავისუფალი სასამართლოს მიერ, სადაც შელახულ იქნა ნებისმიერი ადამიანის, საქართველოს მოქალაქის უფლება და ღირსება. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ამ პროცესში, რასაც უნდა მივახციოთ, ეს არის, რომ თავარი ღირებულება არ არის ძალაუფლება. უნდა მოახდინოთ რამენადაც ძალაუფლების შემცირება და ძალაუფლების კრიტიკა. არა ადამიანების, არამედ თავად აი ამ ცნების, თავად აი ამ სუბსტრატის, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანშია. მეზობელი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე გუბერნატორი. ვიდრე გუბერნატორი, ვიდრე სახმართველი, ვიდრე კაცი მოსულის, რომელსაც რაღაცას გაგიკეთებს. შენ გვერდზე მცხოვრები ადამიანი, მისი უფლება, მისი ღირსება, მისი სურვილი, მისი ინტერესთან ერთად უნდა იცხოვროს შენ. შენი უფლებით, შენი ინტერესით, შენ ცხოვრებით. და არა, ასე ვთქვათ, კოორდინატორთან, არა გუბერნატორთან, არა ვიღაცასთან. ანუ ძალაუფლების კრიტიკის დაწყება საზოგადოების მხრიდან ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, არა ხელისუფლება, არამედ როგორ ზოგადად ძალაუფლების. ბუნებრივია, ეს კრიტიკა, ოპონირება არ უნდა იყოს თვითმიზანი, არ უნდა იყოს პოზა, მაგრამ ეს უნდა იყოს ძალიან საქმიანი და ძალიან მნიშვნელოვანი. ძალაუფლების არმიმღებლობა, რა ეს პრინციპი, რაც რატიმ ძალიან კარგად გაახმოვანა და ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი. ეს საერთოდ საქართველოში, ქართველის საერთოდ მე ფიქრობ ყველა ადამიანის და საქართველოში ეს კარგად ვლინდებოდა რა, როდესაც სტუმარ მასპინძელი ვიცი, ჩვენ ალდაკეთელაური ვიცი და ასე შემდეგ, ივი განდეგილი ვიცი და ასე შემდეგ, რა ძალიან ბევრი რაღაცა ვიცი და რა, ამის შესახებ იმის გამო რომ გავიზარდეთ ამ ქვეყანაში. რა მახსენება იცი რა, ძალიან საინტერესო რაღაცაა რა, უცებ ხაზი იმიჯი დატრიალდა ჩემ თავში, ხა ჩვენ მართლა ამ ხელა უბედურება, აი ამ ბიურგერობად ჩვენ გადაქცევის სოციალური ექსპერიმენტი, ეს თავისუფლების ინსტიტუტები და ასე შემდეგ და კიდე სხვა ინსტიტუტები. როგორ გვაქცევდნენ შუშის თვალება კარიერისტებად და ამ დროს რაღაცა მოხდა და უცებ ეს ხალხი აჯანხდა რა, ბახტრიონი გახსენდება კაც არა, ეს პირველი ის არის, მაგრამ ხელოვნებიდან თუ ავიღეთ არა, მაგრამ კიდე მაგარი იმიჯი რა არის რა, ამდენი უბედურება ჩაგვიდას და ქართულს აქვს უნარი რომ ამ უბედურებას გადაახტეს ბედნიერებით, ანუ კი არ დაიწყოს მუდმივად მოთქმა და გადარევა რომ აი მე რა ხდება და აი მე ტიტუ და ასე შემდეგ. წუწუნი კი გვიყვარს, მაგრამ აი ამ მოდში ჩავარდა, რომელიც არც ახასიათებს გარკვეულ ჯგუფებს. არა გვაქვს და რა უმივიდა ის თავში, აი რა იმიჯი მოდის ჩემ თავში. იმიჯი კოლა შენგელაიას ელისოდან. ო როდესაც პანაშ ხუპება ადამიანები და უცებ ცეკვავენ ესენი.
Ci ეს იყო საოცრად. ეს მოხდა 9 აპრილს 2016. 9 აპრილსო ტანკები მოვიდნენ და ჩვენ ქალებს დაუპირეს, მაგრამ ცეკვი დახვდა და მოუგო. დაშალა საბჭოთა იმპერია იმ ქალების ცეკვამ და სიმღერამ. ვინც ეს გააკეთა და ეხლაც იყო. ეხლა აი ეს დიდი მართლა სერიოზად ორგანიზებული მონსტრული ძალაა ეს ეხლა ნუ ვეხუბრებით ნეოლიბერალიზმი მთელ მსოფლიოში არ გან. დაამარცხა ქართულმა ხალხმა იმითი. ის გამოვიდა და იმღერა და იცეკვა. და არავის არ ქონია ბოღმა, არავის მათ, არავის არ დაუტყია ხელი და ასე შემდეგ. იყო ბედნიერი ხალხი. პრაქტიკულად ეს ელისოს აქტი იყო რა, მე მაგას ვეძახე, რომ ცეკვავენ ეს ადამიანები ამ სიკვდილის მერე და ამით ძლევ რაღაცნაირად, როცა ამარცხებ, ხო, სადიზმს. სხვათაშორის ყველაზე მძაფრი დარტყმა მეაყენეს ახალგაზრდობას, მაგრამ ხედავ რა მოხდა ბოლოს. როგორი საღი ნაწილი გამოხდა, როგორი რეაქცია, ხო? ქმნიდნენ ამ თავის თვითმართველობებს და ვიღაც ავალიანის ტიპების გამოყვანას და ლაბორატორიები და ერთი ამბები და ტელევიზიებში. როცა ადამიანი გეგმავს, როგორ უნდა გამოიყვანოს ახალი ჯიში თუ რაღაცა ტიპი ადამიანისა და ამბობს რაღაცა თავის ფრაზებით, რომ აი ბრეინსტორმინგის შემთხვევაში ფანდრაიზინგი მიღწევადია. იმპლემენტაცია ამ ქართულით რომ ელაპარაკები, რანერად გამოიმართ. აი თავის ენჯეოშნიკურ რაღაცა არ ვიცი ეგ რა კიდე რა ქართულია თუ რა აზროვნების ინგლისურიც არ არის. არც ინგლისურიც არ არის, არც ქართულია. და რა რაღაცა ახალი ენა რომელიც ვერ დაინერგა ვერსად სოფლიოში და მაინდამაინც აქ უნდა დავნერგოთო საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ სხვა შემთხვევაში ვერ ვიქნებით ხელისუფლებაში. ყველა ვინც გაილაშქრა ბუნებრიობის ძინავები ხელოვნებაში აიღეა, ვინც ლიტერატურაში ყველგან, სადაც არის, ყველგან კრახია. ვერ გაუძლო დროს, ვერ გაუძლო იმ შუმთქვას. ის ცოცხალი არ არის. მხატვრობაში ესე ცნება, აი დიდი მხატვრები პიროსმანი, რემბრანტი, რა, ძიგასობა, კი არა, ესე ხატავს ვიღაცა, ის არის დღემდე ცოცხალი. შენ რომ მასთან გეხარ, შენ გძნობ სიცოცხლეს გძნობ, გესმის? ჩვენი გზა აი დათომ შევაჯამოთ, კაი რამე თქვა. არტისტული ინტუიცია. ინტუიცია სამყაროს ჭრეტა, რეალურად სამყარო ინტუიციაში გეძლება და არა მხოლოდ ფაქტებში, ხო? იმ ფაქტების მიღმა კიდევ არის სამყარო. იმ ფაქტების მიღმა, იმ ჟესტების მიღმა, ცოცხალია ჩვენი ხელის მოძრაობა, ან თუ მიმიკა არ ვართ, იმის უკან ვართ, ხო, კიდევ რაღაც მნიშვნელოვანი. ანუ ეს ამ ფაქტების მიღმა ძალიან ბევრი რამ არის მნიშვნელოვანი. ადამიანები არიან, ადამიანების შინაგანი გონებრივი, ემოციური, მორალური, ეთიკური, ესთეტიკური პროცესებია, ხო? რომელიც მნიშვნელოვანია და შეუძლებელია ეს ხელისუფლებას არ აინტერესებს. მე კი იმას არ ვამბობ, რომ ცრემლმორეული იჯდეს რომელიმე მინისტრი და ადამიანის ნობებზე საუბრობდეს, არა. უბრალოდ უნდა იცოდეს, მას ერთადერთი რამ უნდა ახსოვდეს, რომ ის არის დაქირავებული სამსახურე. ჩვენ ქირავთ მას. ჩვენ ვუხდით პულს მას, ჩვენი გადასახადებიდან ძალიან მარტივია, ჩვენ ქირავთ მას და ამის გარდა ჩვენ ვართ ადამიანები და ისიც არის ადამიანი. თუ საუკეთესო რესურს ხმარობ და ერთად ვცდილობ რამე გავაკეთოთ, მაგის ფინალი კარიერის არის, რომ შენ ღირსეულად დაუბრუნდები შენ საზოგადოებას. აი პრობლემა ეგ არ არის. სხვა შორის ჩვენ არ უნდა დავაკეთოთ ორი რამე: განცხადების უნარი, სისულელეების კეთების უნარი და ყოველთვის კონდეს უნარი იმისი, რომ გაკურებული ვიყოთ და შევიმეცნოთ ჩვენს გარშემო სამყარო. ჩვენი მამოძრავებელი არის შემეცნება. და არ მინდა რომ ყველაფერი შევიმოცნოთ. ღმერთმა დაგვიფაროს რომ დაუბრუნდეთ. იმიტომ რომ მთელი მოყვებით იმ შემოძრავებელი. არა, მთელი წინვალება ცხოვრების არის იმისი, რომ შენ განცხადების უნარი ყოველდღე გაქვს რა, ეს არის ბედნიერება. საერთოდ პოლიტიკოსი არ არის პროფესია, ყველამიც ის პოლიტიკოსი არის მოვალეობა. ამ მოვალეობას პროფესია რატომღაც ამას. ეს რა თქმა უნდა ეს კარიერიზმის ეს არის რა რო ადამიანს 4 წლის განმავლობაში ან მაქსიმუმ 8 წლის განმავლობაში აქვს ვალდებულება თუ ერთმა თხოვა რომ შენ აქ საჭირო ხარ და აუცილებელი ხარ მან უნდა შეასრულოს ეს მოვალეობა. თორე ეს არ არის უნარჩვევა, არ არის პროფესია. ამას ვერავინ ვერ გასწავლის. ეს არის უბრალოდ რაღაცა შეიძლება ნიჭის ადამიანთან ურთიერთობის, მაგრამ მოვალეობა ძირითადად. როდესაც ეს გადაიქცა თვითმიზნად და აი ამ კარიერის შუშჭის თვალება, ბიურგერი კარიერისთვის მიზანი რომ მე მოვალ პარლამენტში დავითრევ ადგილს და დავკრიშავ ჩემ ბიზნესს და ვერ გავაკეთებ ამას. ეს უკვე პათოლოგიად გადაიქცა და პოლიტიკა ჩვენი საზოგადოების ავადმყოფობად იქცა.
რაღაცა ცვლილებები კარგისკენ უნდა მოხდეს ჩვენ გარშემო, ჩვენს რითიც შეგვიძლია. ვისურვოთ და ვიყოთ ფიზლად. ვიყოთ ფიზლად და გვერდზე და რა ვიცი, ნუ ეს არის. გავყვეთ ისე იმ პროცესს და ნუ დავკარგავთ განსხვავების უნარს. დღეს ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.